როდესაც ეკთავის და სამიტრების ხელფასის არსებობა მინიმუმს არ საკმაყოფილებს, ამ ადამიანებს უწევთ ფიზიოლოგიური გადარჩენისთვის, აღარ საუბრობ არაფერს, ცხოვრებისთვის რამდენიმე სამსახურის შეთავსება. მაგალითად, ვიცი, რომ რამდენიმე ექთანს თბილისში, მათ შორის პირველი საუნივერსიტეტო კლინიკაში დასაქმებულ ექთანს 3-4 სამსახური აქვს. ეს ადამიანები არიან გადაღლილები, გადამწვრები, იმიტომ რომ იმის დაცვათ, რომ იმუშაოთ სიტყვაზე თვეში 160 საათი, ისინი იმუშაობენ თვეში 240 საათს. ეს ადამიანები გადაღლილები, რაც თავისთავად შემდეგ აისახება მათ მიერ გაწეულ მომსახურებაზე. ამასთანავე არ დაგვაუწყოს, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული კადრების ნაკლებობა, განსაკუთრებით ექთანის კუთხით. დაახლოებით 3-6-ჯერ უფრო ნაკლები ექთანი აქვს ქვეყანაში, ვიდრე ეს ჩვენ გვჭირდება, როგორც სახელმწიფოს. რაც თავისთავად ეს გადაღლა კადრების ნაკლებობა სამუშაოს დაძვირთვა არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი სამედიცინო შეცდომების დაშვებისა, თუნდაც. არ დაგვაუწყოს, რომ ეს ეხება ყველას, რადგან ყველა ჩვენ ვართ პოტენციური პაციენტი და ექთანის შრომის უფლებების და ზოგადად მედმუშაკების შრომის უფლებები პირდაპირ კავშირში არის პაციენტების უსაფრთხოებასთან და პაციენტების უფლებებთან. რაც ეხება სამიტრებს, დამხმარეებს, უცხოს ექთანებს, უცხოს ექიმებს, სამწუხაროდ მათზე არ ცელდება დღევანდელ დღეს არანაირი სტანდარტი და ხშირ შემთხვევაში რაც ხდება არის ის, რომ სამიტრების ხელფასი არის 140 ლარი, 142 ლარი, 150 ლარი. თბილისში თუნდაც ისეთ პრესტიჟულ კლინიკაში, როგორც არის პირველი საუნივერსიტეტო კლინიკა, 230 ლარზე არის საუბარი, ხო? ანუ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ და რომლებიც არიან ექთანების და ექიმების დამხმარეები, მათ შორის ექთანების თანაშემწეები, მათი ხელფასებიც კატასტროფულად დაბალია და ხშირ შემთხვევაში კლინიკები ამას არსებული რეგულაციით, ახალ რეგულაციას ბოროტად იყენებენ და ექთანებს აიძულებენ გახდნენ ექთანების თანაშემწეები, რათა მათ არ გადაუხადონ გაზრდილი ხელფასები. გაზრდილი ხელფასიც ძალიან ძვირი არის, ხელზე 650 ლარზე არის საუბარი აქ გადასახადების გამოკლებით და რომ ესეც არ გადაუხადონ და ისევ 300-400 ლარზე ამუშავონ.